მაგრამ საჭიროებ შემთხვევაში დიეტური მაგიდა არსებობს დისციპლინურ საფრთხეს ერთი თვითვადით ეკრძალება ოჯახში შაბათქვირას გასვლა. ჩვენ ვიმყოფებით დაწესებულებაში, რომელსაც ანალოგი არ გააჩნია სამხრეთ კავკასიაში. აქ არის შექმნილი ყველა პირობა იმისთვის, რომ მსჯავრდებულმა აიაროს რესოციალიზაცია, რეაბილიტაციის სრული, ესე ვთქვათ, კურსი, რათა დაუბრუნდეს ოჯახს და საზოგადოებას სრულფასოვან წევრად. ეს არის დაწესებულება, სადაც მსჯავრდებულს შეუძლია დაეუფლოს სხვადასხვა პროფესიებს მისი ნებასურვილის მიხედვით, მიიღოს განათლება. ჩვენ მსგავსი დაწესებულების აშენებას ვაპირებთ კიდევ დასავლეთში, დასავლეთ საქართველოში, თერჯოლაში, ეს გვიდევს მომავალი წლის ბიუჯეტში და სავარაუდოდ ერთი წლის განმავლობაში დავასრულებთ მშენებლობას. Ну, фактиურად ვთქვათ, რომ რეჟიმი არ არის. Ану, რეჟიმი მდგომარეობს იმაში, ჩვენი რესოციალიზაციის და რეაბილიტაციის მდგომარეობა მეტი არაფერი. აქ ხდება ჩვენი რესოციალიზაცია, გავდივართ სწავლებებს და სწავლების შემდეგ რა ვიცი, ნახოთ სამომავლოდ რა მოხდება და როგორი როგორია. არის დასაქმებული, ანუ დასაქმების საშუალებაც არის, არიან ბიჭები დასაქმებული. ხა მე ამჟამად არ მუშაობ, არა ვარ დასაქმებული, მაგრამ არიან დასაქმებულები, ვინც ჩვეულებრივად ყოველდღე მუშაობენ და ხელფას იღებენ, ანას გაურებადი არის ყველაფერი. ის ადამიანები, რომლებიც შემდგომში საზოგადოების აზრის ფორმირებას ახდენენ, უფრო კარგად იყვნენ თემაში ჩახედულები. ამიტომაც რეალურად გვინდოდა გვეჩვენებინა, რომ დღეს ვთავაზობთ ორ გზას მსჯავრდებულს. ერთი გზა არის კაცრი რეჟიმის დაწესებულება და შენდება ნამდვილად ისეთი დაწესებულება, რომელიც ამ რეჟიმს დაიცავს. ეს იქნება განკუთვნილი ადამიანებისთვის, ვინც არის ქურდული ტრადიციის მატარებელი. და იქნება მეორე გზა, იქნება გზას, რომელიც მოიყვანს მსჯავრდებულს აი ამ დაწესებულებამდე, სადაც შაბათკვირას ექნება საშუალება სახლში წავიდეს. და რა თქმა უნდა, მხოლოდ ეს არ იქნება ბონუსი, იქნება ის, რომ ამ დაწესებულებიდან მიმართვა შეწყალებაზე და პირობით ვადაზე ათრე განთავისუფლებაზე, რა თქმა უნდა, უფრო მეტად იქნება აღქმული დადებითად კომისიებისთვის. ამიტომაც დღეს, როდესაც ჩვენ შევკრიბეთ ჩვენი პრესის წარმომადგენლები, გვინდოდა, რომ თქვენს მოგეხდინათ პოპულარიზაცია ამ დაწესებულების, იმიტომ რომ რეალურად ეს დაწესებულება 85 მსჯავრდებულზეა გათვლილი, სამწუხაროდ დღეს ყავს სულ 15 მსჯავრდებული, 70 ადგილი თავისუფალია, ეს იმ პირობებში, როდესაც რა თქმა უნდა ძალიან ბევრ ადამიანს შეუძლია აქ გადმოსვლა და ისიც ძალიან კარგად ვიცით, რომ ძალიან ბევრი ადამიანი არ იზიარებს იმ მენტალიტეტს, რომელიც დამკვიდრებულია. ღია რომ ყოფილიყო სისტემა და უფრო მეტი საშუალება რომ ქონდეთ შემდგომი ანალიტიკისთვის, ეს ერთი მედიატური ჩატარდა შემდგომში ჩვენ გვეგმავთ, ასევე მე-16 დაწესებულებაში მედიატურის ჩატარება, სადაც იქნება ნაკლებად რისკიანი, სადაც იქნება ნაკლებად რისკიანი მსჯავრდებულები მოთავსებული და კაცრი რეჟიმის დაწესებულებაშიც, სადაც იქნებიან მოთავსებული ის ადამიანები, რომლებსაც პრეტენზია აქვთ, რომ ვიღაცას უყურონ. და იმ დაწესებულებაში მივცემთ საშუალებას, რომ ერთმანეთს უყურონ. იქ იქნებიან ის ადამიანები, რომლებსაც აქვთ ქურდული ტრადიციების მიმდევრების მენტალიტეტი და შევქნით იმ პირობებს, რომ კანონის ფარგლებში ისინი მათი იზოლირება მოხდეს, მათი გავლენების იზოლირება მოხდეს დანარჩენი მსჯავრდებულებისგან.